მოგესალმებით. დღეს მინდა გესაუბროთ ფინანსურ ბაზრებზე და მის ორ კომპონენტზე, შიში და სიხარბე. ფინანსურ ბაზრებზე ხდება ფასიანი ქაღალდების ყიდვის და გაყიდვის ოპერაციები. შიში და სიხარბე ეს არის ფსიქოლოგიური, ემოციური მხარე. ეს არის უხილავი მტერი. ფინანსურ ბაზრებზე ყველა დიდ შეცდომას იწვევს არა სტრატეგია, არამედ ემოციები. შიში არ გაძლევს გადაწყვეტილების დროულად მიღების საშუალებას. სიხარბე გაიძულებს დიდ ხანს დარჩე პოზიციაში, რადგან ფიქრობ, რომ ეს სწორია, თუმცა რეალობა შეიძლება საერთოდ განსხვავებული იყოს. სწავლების პროცესში განიხილება შემდეგი საკითხები. როგორ მივხვდეთ, რომ ემოცია მართავს გადაწყვეტილებას? რა ნაბიჯებია დაგეხმარება, რომ გადაწყვეტილება ციფრებზე დაყრდნობით იყოს მიღებული? როგორ შექმნათ გეგმა, რომელიც თავიდან აგარიდებს ემოციურ შეცდომებს? თუ გინდა რომ ბაზარზე მოქმედებები მხოლოდ გააზრებულ გეგმაზე იყოს დაფუძნებული და არა შიშზე ან სიხარბეზე, მაშინ შემომიერთდით წარმატებები.